პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტმა მხარი არ დაუჭირა საქართველოს ბიზნეს ასოციაციის საკანონმდებლო წინადადებას თამბაქოს კონტროლის კანონის შესახებ. საკანონმდებლო წინადადება თამბაქოს ნაწარმის რეალიზაციის თვალსაზრისით არსებულ რეგულაციებში გარკვეული ცვლილებების შეტანას ისახავდა მიზნად. BAG-ის საკანონმდებლო წინადადების მიხედვით საქართველოში ამჟამად მოქმედებს გაცილებით უფრო მკაცრი მოთხოვნები სიგარეტის ალტერნატიული და არაწვადი პროდუქტების მიმართ, ვიდრე ამას ევროდირექტივა ითვალისწინებს. წარდგენილი კანონპროექტით ერთმანეთისგან განსხვავებული რეგულირება უნდა დაწესებულიყო თამბაქოს ახალი თაობის პროდუქტების ბაზარზე განთავსების და რეალიზაციასთან მიმართებით. ჯანდაცვის კომიტეტს საკუთარი არგუმენტები და აქვს დასკვნაში მოყვანილი, იმიტომ რამდენად იზიარებს ამ დასკვნას ბიზნეს ასოციაცია. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის იურიდიული დირექტორი ნიკა ნანუაშვილი გვერდდება პირდაპირ ეთერში. ნიკა, მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის. მოგესალმებით. აქ რამდენიმე ცვლილებაზე იყო საუბარი. მოდით დავიწყოთ პირველით, რომელიც ეხება გამიჯვნას რეგულაციების, არაწვადი და ალტერნატიული თამბაქოს ნაწარმის და ჩვეულებრივი თამბაქოს ნაწარმის. რა იყო ინიციატივის, ასე ვთქვათ, არსი და შემდეგ უკვე არგუმენტები, რომელიც ჯანდაცვის კომიტეტს ჰქონდა? პირველ რიგში მე თქვენსთან ვიქნებ ხალამახვილებს ყურადღებას ყველაზე მნიშვნელოვან ასპექტზე, ალბათ ამ საკანონმდებლო წინადადებიდან. ეს არის ეგრეთ წოდებული სტანდარტიზებული შეფუთვა, რომელიც შეეხება თამბაქოს ტრადიციულ ნაწარმს, და მეორე რიგში ეს არის გახურებადი თამბაქოს, გასახურებელი თამბაქოს ნაწარმის შეფუთვა. სტანდარტიზებულ შეფუთვასთან დაკავშირებით ჩვენი არგუმენტი იყო შემდეგი: ევროკავშირის არაერთი ქვეყანა, მათ შორის ისეთ განვითარებულ ქვეყნები, როგორიც არის იტალია, გერმანია, დღემდე უარსამბობენ სტანდარტიზებულ შეფუთვაზე გადასვლაზე, ხოლო ქვეყნების ნაწილი ჩვენ მხოლოდ ამ პროცესში არიან. იმ ქვეყნებში, სადაც სტანდარტიზებულ შეფუთვა უკვე დანერგეს, მაგალითად საფრანგეთში, ხო, ეხლა აფასებენ უკვე ამ აქტის, ამ ახალი რეგულაციის შედეგებს და მთლად ისეთ შედეგებს არის, როგორიცაც ელოდნენ. მათ შორის სტანდარტიზებულ შეფუთვის დანერგვამ გამოიწვია ჩვენთვის ასევე აქტუალურია ბაზაზე კონტაბანდის ზრდა. რა შეეხება გასახურებელ თამბაქოს ნაწილში ამ პროდუქტის შეფუთვას და ეტიკეტირებას, ჩვენი არგუმენტი დამყარებული იყო ძალიან მარტივ საფუძველზე. ეს იყო ევროკავშირის დირექტივა, რომელიც განსაზღვრავს, რა ფორმით უნდა განთავსდეს ეს პროდუქტი ქვეყანაზე, და ევროკავშირის სხვადასხვა ქვეყნების პრაქტიკა, რომელიც ისევ და ისევ დირექტივიდან გამომდინარეობს, და ეს პრაქტიკა გვეუბნება, რომ როგორც დღესდღეობით, მაგალითად, ხო, იყიდება ეს პროდუქტი ქართულ ბაზარზე, ისევე იყიდება ზუსტად ამ ფორმით, ამ ეტიკეტირებით, იყიდება ევროკავშირის სხვადასხვა ქვეყნების ბაზებზე. 2022 წლიდან ჩვენი კანონმდებლობა მოითხოვს, რომ ეს შეფუთვა შეიცვალოს უცხო გასახურებელ თამბაქოს, და მასზე დატანილი იყოს როგორც პიქტოგრამა, ანუ ის სურათი, რომელიც ასახავს ადამიანის დაზიანებულ ორგანოს, და ასევე გამთხილებელი წაეწერა უნდა იყოს 60%-ამდე გაზრდილი. ეს არსებითად განსხვავდება ევროკავშირის ქვეყნების პრაქტიკისაგან. ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს, ხო, ხლა მხოლოდ საქართველოსთვის, სადაც განსხვავებული შეფუთვის, განსხვავებული დიზაინის პროდუქტს არავინ არ დააზარდებს, იმიტომ ჩვენ ვართ პატარა ბაზარი. ამას შეიძლება მოყვეს და დიდი რისკია, რომ ეს ასეც მოხდეს, იგივე მდგომარეობა, რაც 2019 წლამდე იყო, როდესაც ეს პროდუქტი საქართველოს ხელმისაწვდომი იყო მხოლოდ ბჭყალებში დახრეშ კონტაბანდული სახით. დიახ, არგუმენტები ჯანდაცვის კომიტეტს აქვს, რომ პოპულარიზაციის ზრდას და არა პირდაპირ რეკლამას გამოიწვევს მაგალითად ის, რომ გასახურებელი და ჩვეულებრივი თამბაქოს რეგულირების, ასე ვთქვათ, მექანიზმები გაიყოს, ის იყოს განსხვავებული და შესაბამისად ჩვეულებრივი თამბაქოს დარჩეს ის, რაც არის. ასევე არგუმენტი შეფუთვაზე, სტანდარტიზებულზე, იყო, რომ ადგილობრივი წარმოებასაც შეიძლება შეეწყოს ხელი. ამ არგუმენტს ამდენად იზიარებთ? არის თუ არა ეს ერთ-ერთი მოტივი შეიძლება იყოს იმით, რომ არ გადავადდეს სტანდარტული შეფუთვა შემოღება? ნახე, ძალიან საინტერესო არგუმენტია ადგილობრივი წარმოებასთან დაკავშირებით. როდესაც ვსაუბრობ თამბაქოს კონტროლზე, ჩვენ მთავარი ამოსავალი უნდა იყოს, და განსაკუთრებით ჯანდაცვის კომიტეტის, თამბაქოს ნაწარმისაგან გამოწვეული ზიანის შემცირება. რა მნიშვნელობა აქვს ადგილობრივი თამბაქოს ნაწარმი მიაყენებს ადამიანის ჯანმრთელობას ზიანს თუ უცხოური? მთელი რიგი განვითარებული ქვეყნები ჯელობენ და ნერგავენ ზიანის შემცირების სტრატეგიას. მათ შორის ამ სტრატეგიების ნაწილში აქტიურად განიხილება თამბაქოს ახალი ნაწარმი, როგორც გასახურებელი თამბაქო, ასევე სხვა ნაწარმი. რატომ, ხო? იმიტომ, რომ ამ თამბაქოს ახალი ნაწარმს, მათ შორის გასახურებელი თამბაქოს ნაწარმს, აქვს ზიანის შემცირების პოტენცია. ჩვენ თუ საუბრობთ იმ არგუმენტზე, რომ ადგილობრივი თამბაქოს ნაწარმი გაიყიდოს, კი, ამას ჩვენ მივახციეთ, მათ შორის იმ ფორმით, რომ მწერელთა საკმაოდ დიდი ნაწილი
განსაკუთრებით რეგიონში ეგრეთ წოდებული შესახვევი თუთუნის მოხმარებაზე არიან გადასული და რა უფრო სასარგებლოა ჯანმრთელობისათვის და რა უფრო მეტად ამაზიანებელია ეს საკითხი ბუნებრივი აქტუალურია ხაზგასმით ვთვალობ თამბაქოს ერთ-ერთი ნაწარმი არ შეიძლება იყოს სასარგებლო ადამიანის ჯანმრთელობისათვის ნიკოტინი მათ შორის ნებისმიერი ფორმით და ხო თუმცა ჯანდაც კომიტეტს არგუმენტი აქვს რომ ნაკლები ზიანის მომტანი არ არის ალტერნატიული ვარიანტები ასე ვთქვათ თამბაქოსი და ამას ადასტურებს ჯანდაცვის მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია ასევე ამერიკის შეერთებული შტატების სამლების სააგენტო ამაზე ეცობს არაერთი კვლევა ეს არის ძალიან ღრმა პროფესიული დისკუსიისაგანი ბუნებრივია მე როგორც იურისტი არც სურვილი მაქვს და არც ასე ვთქვათ კომპეტენცია რომ ამ კვლევების სიღრმეში შევიდე მაგრამ ნებისმიერი დაინტერესებული შეიძლება შეუძლია დამოუკიდებლად გადაამოწმოს ეს სხვადასხვა კვლევები და თავად გამოიტანს დასკვნებს თუ რომელი უფრო მავნებელია უბრალოდ ელემენტარული თვალსაჩინო მაგალითად შეიძლება მოგიყავოთ წვის შედეგად გამოყოფილი ნივთიერებების რაოდენობა ბევრად მეტია ვიდრე იმ პროდუქტის მოხმარების შედეგად რომელიც არ იწვის ამისათვის არ არის მაგალითად ესეთი ამ პროცესში პროფესიული ცოდნა საჭირო ქიმიის საბაზისო ცოდნაც საკმაისი იყო ბატონო ამ პროცესში მთავარია თქო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა ისიც არის რომ კონტრაბანდული საქონლის რაოდენობა იზრდება და ამის კონტროლის მექანიზმებით სახელმწიფო სულ უფრო ურთულდება ესეც გარკვეულ ხარჯებთან არის დაკავშირებული მათ შორის ფინანსურთანაც და ასაკურველია ნიკა სამწუხაროდ მეტი დრო არ გვაქვს ამ თემაზე რომ ვისაუბროთ მადლობა ნიკა ნანაშვილი იყო ჩვენი სტუმარი საქართველოს ბიზნეს ასოციაციის იურიდიული დირექტორი